ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში უძველესი ხელნაწერების მოჭედილი ყდების გამოფენა მოეწყო. ყდები ამერიკის საელჩოს ფინანსური დახმარების შეისწავლეს დეტალურად. დაზიანებების დიაგნოსტიკაც მოხდა სამომავლო რესტავრაციის მიზნით. კვლევის პროცესში ცენტრის თანამშრომლებთან ერთად იტალიელი რესტავრატორებიც იყვნენ ჩართულები. პროექტის განმავლობაში სულ 56 მოჭედილი ყდის შესწავლა მოხდა. პრეზენტაციას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც დაესწრო. საშუალება მოგვეწა ერთი მხრივ შეგვესწავლა ამ კვდების მდგომარეობა ჩვენ საქართველოში ნაკლებად არის ამ ისი გამოცდილება მეტალის კვდებზე მუშაობისა ამიტომ მოვიწვიეთ უცხოელი სპეციალისტი მოხდა დიაგნოსტიკა დაისახა სამომავლო საკონსერვაციო სამუშაოების გეგმები და გადა ამისა გამოვიდა ერთიანი კატალოგი საქართველო უძველესი კულტურის ქვეყანაა გაქვთ საოცარი ხელნაწერები რომელსაც შესწავლა და აღდგენა სჭირდება სწორედ ამ მიზნით შტატებმა გამოყო ფინანსური დახმარება ამ თანხით ცენტრში დაცული ხელნაწერების მოჭედილი ყდების დეტალების შესწავლა მოხდება.